მოგესალმებით ძვირფასო პედაგოგებო. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ერთი საინტერესო პროგრამა ონლაინში. მე გავხსენ უკვე ეს პროგრამა. მისი მისამართია g.mixike.eu. ეხლა საიდან ვიცით ამ პროგრამის შესახებ? 2016-2018 სასწავლო წლებში საგანმანათლებლო პროექტი მექსიკა საქართველოში ხორციელდებოდა ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით. ჩვენი სკოლა ჩართული იყო ამ პროექტში და მე როგორც ქუთაისის 33 საჯარო სკოლის მათემატიკის პედაგოგს ამ პროგრამის გამოყენება დავიწყე ჩემს გაკვეთილებზე, მათემატიკის გაკვეთილებზე. რა არის ახლა ეს პროგრამა? პროგრამის საშუალებით მოსწავლეს შეუძლია შეასრულოს რიცხვებზე მოქმედებები, როგორც ნატურალ რიცხვებზე, ასევე მთელ რიცხვებზე, ასევე ათწილად რიცხვებზე. მე დღეს მინდა თქვენ გითხრათ ჩემი კონკრეტული მიზანი. რადგან მომავლის სკოლა მეოთხე კლასის ფარგლებშია ჩართული, მეოთხე კლასისათვის შევეცდები აგიხსნათ ამ პროგრამის მიზანშეწონილობა. ნუ გავხსნით პროგრამას, შემდეგ ზეპირი ანგარიში და სავარჯიშო დარბაზი. როგორც ხედავთ, სამი სივრცეა: ნატურალ რიცხვებზე, მთელ რიცხვებზე და ათწილად რიცხვებზე. დღეს კონკრეტულად მოქმედებები განვიხილოთ ნატურალ რიცხვებზე. ყოველ მოქმედებას გასწვრივ აქვს ორნაირი რეჟიმი: სტანდარტი და სპრინტი. მოდით ჯერ მარტივი სტანდარტი ვნახოთ. აი, ესეთი სავარჯიშო დარბაზი იხსნება. როგორც ხედავთ, სავარჯიშო დარბაზის სათავის ქვემოთ მოცემულია დონეები. მე თუ ჩამოვშლი ამ დონეებს, ხედავთ, რომ ავტომატურიდან მეექვსე დონის ჩათვლით არის. ჯერ ყველაზე მარტივი ვნახოთ უბრალოდ პროგრამა როგორ მუშაობს. დაწყებაზე დავაწყაბებთ და გამოტანილი არის მაგალითი. ბავშვი ამას ზეპირად ასრულებს, ეთანხმება. შემდეგი მაგალითი გამოდის, ისევ ეთანხმება და რომ არ გავაგრძელო ეხლა ეს ყველაფერი, მე უბრალოდ ახსნის რეჟიმში ვარ, დასრულებას დავაჭირე. გამოდის დამამთავრებელი დაფა, სადაც ანალიზია გაკეთებული, რა შეცდომა იყო და რა არ იყო შეცდომა. Ну მე რეკულას უწერს კიდე. უთხრათ ახლა ჩვენ დამთავრება იმისათვის, რომ დეტალურად ვნახოთ სხვა დონეც. ისევ მიმატებაზე შევიდეთ. Ну ახლა უპრიანი იქნება ყველა დონე ვნახოთ, მაგრამ მოდით მეექვსე დონე თანდათან რთულდება ესენი. მეექვსე დონეზე რა ხდება? დაწყებას ვეუბნებით და შეხედეთ, როგორი მრავალნიშნა რიცხვებია გამოტანილი. მე მოსწავლეს ასე ვეუბნები: საკლასო როული აქვს გადაშლილი, ქვეშმიწერით ამის ამოხსნას ასრულებს, თქვათ ახლა მიიღო რაღაც ესეთი რიცხვი ჩაწერა და პროგრამა ეუბნება წითლად, რომ ეს არ იყოს სწორი და მწვანე ფერით წერია რა უნდა მიიღო. მე გამოდის კიდევ შემდეგი მაგალითი, თქვათ ახლა აქაც უთხრა რაიმე, აქაც გამოუტანა შესაბამისი შეტყობინება. Ну დავაწყაბოთ დასრულებაზე და შეხედეთ შეცდომების შესახებ ანალიზის დაფა გამოდის. რა ხდება ახლა? პირველი მაგალითი, რომელშიც ბავშვმა არასწორი აკრიფა, წითლად ნაჩვენებდა რა უნდა მიიღო აგერ არის და ასე შემდეგ. ახლა მე ამას როგორ ვიყენებ გაკვეთილზე ამ ესე იგი ამ მასალებს? მოსწავლე ყველა დიფერენცირებულად მუშაობს თავის სავარჯიშო დარბაზში. იმის და მიხედვით მას, რომელი მოქმედებები უფრო უჭირს: მიმატება, გამოკლება, გამრავლება, გაყოფა და ასე შემდეგ. ამის მიხედვით შედის ის სავარჯიშო დარბაზში, პარალელურად მე ახლა გამრავლებას ჩავრთავ და ასრულებს ამ დავალებებს დიფერენცირებულად. ყველა მოსწავლეს გამოუდის თავისი სამოქმედო მაგალითები, ასრულებს ამ მაგალითებს და პასუხებსაც ღებულობს. პროგრამა ეუბნება სწორი იყო ეს პასუხი თუ არ იყო. აი, მე ახლა არასწორი პასუხი ვუთხარი, ამიტომ მან დაუწერა რა უნდა მიეღო. დღეისათვის ეს იყო. მე შევეცდები კიდევ ჩავწერო მსგავსი ვიდეო. ანალოგიურად ხდება, თუმცა მანამდე გეტყვით მთელ რიცხვებზე, აქ რა თქმა უნდა დადებით და უარყოფით რიცხვებიც იქნება ჩართული. ათწილად რიცხვებზე,
ამიტომ ჩვენ მე მგონი ხვდებით რა ფართო სპექტრია ამ პროგრამის გამოყენების. ასე რომ ეს იყო დღეისათვის. წარმატება მინდა გისურვოთ და მოსინჯეთ. პროგრამა მექსიკე, ეს არის ონლაინში. არ არის რთული. გასაგებად სამაგიეროდ მოსწავლეებისათვის ძალიან საინტერესოა. ჩემს გაკვეთილზე, როდესაც ცოდნის განმტკიცებას ვასრულებ მე ამ პროგრამის საშუალებით, აბსოლუტურად ყველა მოსწავლე ჩართულია. და იცით რა იკვეთება, რომ ბავშვი თავის თავს მენეჯმენტს უკეთებს. ანუ იმ შეფასების ფურცლით ხვდება რა არის მისი სუსტი მხარე. მერე კიდევ იმ სუსტ მხარეზე ვარჯიშობს და თუკი რომელიმე მოსწავლე თქვათ ვერ იცის კარგად, ვერ გაიგო, როგორ მიუმატოს, გამოაკლოს, ის აწევს ხელს, მივდივარ, ხელახლა ვუხსნი მას ამას და ასე რომ მე მგონი შედეგი უკეთესი გვექნება. წარმატებებს გისურვებთ. თქვენთვის ვიდეო მოამზადა ქუთაისის 33 საჯარო სკოლის პედაგოგმა მაია კაკაბაძემ. მადლობთ ყურადღებისათვის.